საქართველოს იუსტიციის სასწავლო ცენტრის პროფესიული ტრენინგების დეპარტამენტის ორგანიზებით საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის თანამშრომლებისთვის ჩატარდა Excel EDOS-ის ტრენინგ კურსი. აღნიშნული კურსი არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და საჭირო, როგორც კერძო, ისე საჯარო სექტორის წარმომადგენლებისთვის ვინაიდან Excel-ი წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე ხშირად გამოყენებად ინსტრუმენტს მონაცემების ანალიზის, ფინანსური დაგეგმვისა და ორგანიზაციული მუშაობის ეფექტურად წარმართვისათვის. ტრენინგ კურსის გავლის შემდეგ მონაწილეები შეძლებენ მონაცემებთან ეფექტურ მუშაობას, რთული ამოცანების ფორმულებით ავტომატიზაციას, გაემარტივებენ ყოველდღიურ საოფისე დავალებებს და რაც მთავარია, გახდებიან უფრო კონკურენტუნარიანები შრომის ბაზარზე. სემექში MS Excel-ის კურსის მსმენელობამ წარმატებით ჩაიარა. კურსის მსმენელობის დროს ჯგუფის წევრებმა გაიარეს ისეთი ფორმულები, როგორებიცაა Power Query-ში მუშაობა, data მოდელი, საძიებო ფორმულები, ფინანსური ფორმულები, pivot table. ამ კურსის გავლა მათ დაეხმარებათ სამუშაო პროცესების გამარტივებაში.